Ridan kadrebi, რომელიც მეცხრე უბნიდან, ზუგდიდის საარჩევნო უბნიდან, თინა ბოკუჩავას გაძევებას ასახავს, როგორც ჩვენთვის გახდა ცნობილი, მას სურდა ხმის დათვლის პროცესს დაკვირვებოდა, ოღონდ არ ჰქონდა პირადობის დამადასტურებელი მოწმობა და ჩვენ ერთად შეგვიძლია ეს კადრები და ხმაური სამსახველი მასალა ვნახოთ, რომელიც პალიტრა ნიუსმა გაავრცელა. Tina, რა გამოიწვია ეს გართულება? პრინციპში იყო მოთხოვნა, რომ პირადობა რახან არ ჰქონდათ დაგეტოვებინათ. მე მიდოდა გამერკვია. გამერეკა უბრალოდ ცესკოს თავმჯდომარესთან, იმიტომ რომ მეუნებოდნენ, რომ ცესკოს საშვით არ შემეძლო ყოგილიკავი უბანზე. Да дагвасие зондереби зондеребат кцеули полиция ეს მაგიურად უცხოა ვაჩუნდეთ რა რამენგე ივანიშვილი დასრულდება ჩემოკარგებო ივანიშვილი დასრულდება და თქვენ მოგიწევთ რომ ისე ვიმუშავოთ პოლიციაში არ თქვენია და ერთხელ გეძიება 10 კაცი და ჩამომათხო კიალეს იქიდან სირცხვილი თქვენ არის მოწმული რომ მიდგა ტრეილერი ძღოლი ვაჩუნდეთ ეს კალი არ შეიძლება კაცო პოლიცია ამხანზე პარლამენტის წევრი საშვიმა. კონდეც ვარა უკვე პირადობის პარლამენტის წევრი საშვიმ მიმზადეთ პარლამენტში. აქ შესაბამისი დოკუმენტია საჭირო. პარლამენტის წევრს ნებისმიერ ადმინისტრაციული
ადმინისტრაციულ შენობაში ნებისმიერ ადმინისტრაციულ შენობაში შეუცია შესვლა. არ შეუცია. არა, შეუცია. ეს არის საქართველოს კონსტიტუცია. ასე იქნებოდი. სერიოზულად მეუბნებით, ალბათონო, მაგას? სერიოზულად მეუბნებით, ეხა პარლამენტის წევრი რო შეუძლია პარლამენტის საშიშ შესვლა. ეს ელაპარაკეთ ზონდერ პოლიციელებს რა. პარლამენტის წევრი ხარ და რიგით მოგვდავს ამიხსენით კანონი, განმიმარტე, თქვენ ხართ კანონმდებელი. შეუძლია შესვლა? თქვენთან მე არ გასაუბრებ. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არ გავს არგუმენტები. როგორ მესაუბრები არგუმენტია და გამოიწვია. ზუგდიდის მეცხრე საარჩევნოობანი დაატოვებინეს თინათ ბოკუჩავას, როგორც ჩვენთვის გახდა ცნობილი და ეს კადრები, რომელიც პალიტრანიუსმა გაავრცელა, ირკვევა, რომ მას არ ჰქონდა პირადობის დამადასტურებელი მოწმობა და სურდა შესვლა და ხმის დათვლის პროცესზე დაკვირვება.